ბათუმში დემეტრე თავდადებულის ქუჩის 67 ნომერში მცხოვრებლებმა აქცია გამართეს. ისინი კომპანია ბათუმის სითის ხელმძღვანელობას, სამშენებლო, ვადების, დარღვევასა და ფულის გაფლანგვაში ადანაშაულებენ. მათი თქმით, 9 სართულიანი სახლის მშენებლობა 8 წლის წინ დაიწყო და ამ დრომდე არ დასრულებულა. მოსახლეობა ირწმუნება, რომ ბინის შესაძენად საჭირო თანხების სრულად გადახდის მიუხედავად, კომპანიამ ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები არ შეასრულა, რის გამოც საკუთარი სახსრებით არემონტებენ. სითის დირექტორი გია შერვაშიძე გუშინ სატელევიზიო კომენტარს დათანხმდა, დღეს კი დრო სატელეფონო ზარებს აღარ პასუხობს. დაიწყო ეს ახლი 8 წლის წინ, არ ჩაგვაბარეს, არანაირი პასუხის გამცემი არავინ არ არის, არ გყავს უფროსი მივალთ, მე არ ვიცი, სულ უფროსი ვინც არის, ის გვეუბნება, არ ვიცი როდის რა იქნება, არავინ არაფერი არ იცის, არ გვაქვს კანალიზაცია, არ გვაქვს აივნები, არ გვაქვს დენი, არ გვაქვს წყალი. ვინა პასუხისმგებელი ამ ყველაფერზე, არ ვიცი, არ არის კიბეებზე მოაჯირები. როცა კონტრაქტს მოაწერთხე, უნდა ჩაგვარებოდა 8 თვეში, იმის შემდეგ ავიდა 5 წელი. ანუ უნდა ჩაგვარებოდა თეთრი კარკასით, მაგრამ ეს ვერ შეასრულეს. დავარღვიეთ ჩვენ თვითონ ეს კონტრაქტი, კი ბატონო, ჩვენი დაიწყეთ მშენებლობა. არც მოაჯირია 2 დღეში გადმოსასვლელი, არც მოაჯირია მინა, არ ვიცი, არ აქვს კომპანიას შესაძლებლობაო. თუ შენდება, აშენდეს, თუ არა და ჩვენ ჩვენი სახსრებით რაღაცა გავაკეთოთ. ელემენტარული პასუხი გვჭირდება ჩვენ ამის თაობაზე.